ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამა, რომელიც ემსახურება ჩვენი დევნილი საზოგადოების ეკონომიკურ გაძლიერებას და მათ ინტერესების მომსახურებას და აი ამ პროგრამის ფარგლებში შევარჩიეთ 19 ბენეფიციარი და დღეს ხდება იმ ტექნიკის და აღჭურვილობის გადაცემა, რომელიც მოითხოვეს. მინდა წარმატება უსრულოა არა მხოლოდ ამ ბენეფიციარებს, არამედ სრულ პროგრამას. დევნილი მეწარმეების ხარდაჭერა ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია და სწორედ ამ პრიორიტეტის ფარგლებში ჩვენ დღეს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში აფხაზეთიდან დევნილს გადავეცი სხვადასხვა დანიშნულების აქტივები. ეს არის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების, სამრეწველო და სამშენებლო აქტივები. რითაც ისინი კიდევ უფრო გააფართოვებენ თავიანთ ბიზნესს და ასაქმებენ კიდევ უფრო მეტ დევნილს. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მხარდაჭერი და მასში შემავალი სიპ ეკონომიკური პროგრამების სააგენტოს მეშვეობით განხორციელდა ორი პროგრამა დევნილთა ხელშეწყობისა და დევნილთა სამეწარმეო საქმიანობის გაძლიერება. ამ პროგრამებთან დაკავშირებით შემუშავებული იქნა შესაბამისი დებულებები თავისი კრიტერიუმებით. მონაწილეობა მიიღო 166-მა აპლიკანტმა გამარჯვებული კრიტერიუმების მიხედვით, კომისიის შეფასებით გამოვლინდა საერთო ჯამში 51 გამარჯვებული ბენეფიციარი. აქედან 19 სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონი და ამ ორივე პროგრამის მთავარი მიზანი არის დევნილი მოსახლეობის ეკონომიკური და სამეწარმეო საქმიანობის ხელშეწყობა, გაძლიერება. დავაფუძნე ჩემი საწარმო ბოსტნეულის ჩირების და ცუკადების წარმოების და მივიღე მონაწილეობა ამ პროექტში იმისთვის, რომ გამომჯობესებინა სამუშაო პირობები ჩემ საწარმოში. კერძოდ მივიღე ორი კონდიციონერი, რომელიც გამომადგენა როგორც გაგრილებისთვის, ასევე ზამთარში გათბობისთვის და შეექმნება პერსონალს ნორმალური სამუშაო პირობები. მონაწილეობა მივიღე აფხაზეთის ეკონომიკის სააგენტოს მიერ გამოცხადებულ კონკურსში, რომელიც დამაფინანსეს ხელნაკეთი ნივთებისათვის საჭირო აღჭურვილობით, ხუმელით, მაგიდა და სკამებით და საკანცელარიო ნივთებით. ამისთვის ძალიან დიდ მადლობას უხდი აფხაზეთის ეკონომიკის სააგენტოს. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისათვის.